მოგესალმები ძვირფასო საზოგადოებო, მერთმა მშვიდობა მოგმადლოთ, ჯანმრთელობა და ღვთის წყალობა. დღეს ჩვენი საუბრის თემა იქნება სამსჯავრო, საშინელი სამსჯავროს საკითხი. მრავალი ადამიანისთვის არის რაღაცნაირად მძიმე დახსაქმელი, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ვიდრე ეს უკანასკნელი საშინელი სამსჯავრო დადგება ადამიანის ცხოვრებაში, ადამიანი მანამდეც თავისებურ სამსჯავროს წინაშე დგება. თეოლოგები საუბრობენ სამგვარი სამსჯავროს შესახებ და მოგახსენებთ აი ამ სამივეს რაობის მნიშვნელობას. ესე იგი, პირველი სამსჯავრო, ეს არის ის, როდესაც ადამიანი თავისუფალი ნებიდან გამომდინარე თავად განსჯის ქრისტეს მოსვლის შემდეგ თავის მდგომარეობას. თუ სად იმყოფება ის, სურს მას ქრისტესთან ყოფნა, თუ არ სურს მას ქრისტეში ცხოვრება. აქ არ არსებობს რაიმე საშუალო პოზიცია, ნეიტრალური მდგომარეობა, როდესაც ადამიანი თქვათ იტყვის, რომ მე ამასთან არაფერი საქმე არ მაქვს. ვინც იძახის, რომ ნეიტრალური პოზიცია მიჭირავს, მან უკვე თავისი პოზიცია ჩამოაყალიბა. ანუ პირველი სამსჯავრო, ეს არის არა ქრისტეს სამსჯავრო, არა თავად ქრისტე განსჯის ადამიანს, არამედ ადამიანი თვითონ აკეთებს აი ამ განსჯას. ანუ განსჯის თუ ქრისტეს რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს მის ცხოვრებაში და რამდენად არა. ამიტომაც წმინდა წერილი აი ასეთ რამეს ბრძანებს, რომ და ესე რა არ სასჯელიო, რამე თუ ნათელი მოვიდა სოფლად და შეიყვარეს კაცთა ბნელი ვიდრე ნათელი, რამე თუ იყვნენ საქმენი მათნი ბოროტ, რამე თუ ყოველი რომელი ბოროტსა იქვს ძულს მას ნათელი და არა მოვალს ნათელსა, რათა არა ემხილოს საქმენი მისნი, ხოლო რომელი იქვს ჭეშმარიტებასა მოვალს ნათლად, რაითა ცხად იყვნეს საქმენი მისნი, რამე თუ ღვთისა მიერ ქნულ არიან. აი ეს სიტყვები ადასტურებს აი ამ პირველი სამსჯავროს. ანუ ესე არ სასჯელიო, ანუ ამას ქვია სასჯელის პირველი მდგომარეობა, როცა ქრისტე ნათელი მოვიდა სოფლად და ადამიანებმა ზოგმა აირჩია ეს ნათელი, ზოგმა კიდე ბნელი. ანუ ქრისტეს პიროვნების განსჯა ხორციელდება, კიდე უფრო რომ განმარტოთ აი ეს საკითხი, შეფასება, რომელსაც ყოველი ადამიანი ინდივიდუალურად თავისი სინდისიდან გამომდინარე ახორციელებს. ეს პირველი სასჯელი. ეხლა მეორე სასჯელი, ეს არის როდესაც ადამიანის სიკვდილის წინაშე დადგება რეალურად. ანუ აი ამ სასჯელს არავითარი მნიშვნელობა არ ექნებოდა თუ პირველი განსჯის დროს, როცა ადამიანმა გააკეთა სწორი არჩევანი, ვთქვათ, შეაფასა სწორად ქრისტეს ნათელი სამქვეყნად მობრძანება და დაიწყო უკვე მასში ქრისტიანული ცხოვრება და აღარ დაუბრუნდა ბნელს, აღარ შესწოდა, ხო? ასეთი ადამიანისთვის, რა თქმა უნდა, ეს მეორე სასჯელს დიდი მნიშვნელობა არ ექნებოდა და ის უკვე ღვთის წინაშე წარდგებოდა საშინელ სამსჯავროზე, როგორც ჭეშმარიტი მართლმადიდებელი ქრისტიანი. მაგრამ ისტორია ცხადყოფს და ჩვენი ცხოვრებიდან გამომდინარე ვიცით, რომ უამრავი ადამიანი შესაძლოა იყო ეკლესიის წევრიც კი, შეიძლება იყო სასულიერო პირი, მაგრამ უარყო ქრისტე. ესეთი კატეგორია ადამიანებისა ისტორიის მანძილზე არაერთგზის შევხვედრია ჩვენ წმინდათა და ისტორიის ცხოვრებაში, ეკლესიის ისტორიაში ჩვენ პოულობთ უამრავ მაგალითს, როცა წინანი არიან უკან და უკანანი წინა, როცა სასულიერო პირები ღალატობდნენ საწმნოებას და როცა ათეისტები, თქვათ ღვთისმებრძოლები და წარმართები აღიარებდნენ ქრისტეს, ხედავდნენ მასში
აი ამ უდიდეს სიდიადეს, რომელიც უარყო თქვათ მოწამეობრივი ღვაწლის საფრთხის წინაშე დამდგარმა ამა თუ იმ ქრისტიანმა. ანუ ეს განჯა, რომელიც ხდება უკვე მეორე სამჯავროზე, ანუ სიკვდილის წინ, ეს ჩვენ არავინ უწყით პრინციპში, როგორი იქნება ის, როგორ დასრულდება ის ჩვენთვის, იმიტომ რომ ბოლო წუთამდე, ბოლო მომენტამდე ადამიანი იმყოფება ბრძოლის ველზე. როგორც გითხარით, წინანი შეიძლება იყონ უკან და უკანანი წინა. შეიძლება ნებისმიერი ათეისტი, რომელიც დღეს ამბობს ამას, ღვთის განგებით ისე მოხდეს, რომ თქვათ, დაემართოს რაღაც ისეთი უკურნებელი სენი და შეინანოს ღვთის წინაშე და ეზიაროს და ცხონდეს. და პირიქით, როგორც გითხარით, ამისი მაგალითები დღესაც უკვე რაღაცნაირად კონტურივით იკვეთება, რომ ხედავთ რეალურად, რომ შეიძლება ადამიანი სასულიერო პირიც კი მოუწოდებდეს მაგალითად ქრისტიანებს, რომ არ მივიდნენ ტაძარში. თურმე ესეც შესაძლებელია. შეიძლება შემდეგ ეტაპზე კიდე სასულიერო პირებმა ისიც თქვან, რომ თურმე მართლმადიდებლობაში არ ყოფილა ჭეშმარიტება, ან არის ჭეშმარიტება, მაგრამ ნაწილობრივი სახით არის და შეიძლება მისი შევსება არის საჭირო, თქვათ, სხვა კონფესიებითა თუ რელიგიებით. ესეთი კატეგორიის ადამიანები დღეს უხვად გამოჩნდნენ. ამიტომაც ვამბობთ, რომ აი ამ პირველი სამჯაროს შემდეგ, ესე იგი ადამიანმა გააკეთა შეფასება თუ ვისთან უნდა ყოფნა მას, ანუ ნათელთან თუ ბნელთან. შემდეგ ეს გადაწყვეტილება, თქვათ, ნათელის მოიტანა ქრისტეს სამჯავრომდე, ანუ სიკვდილის წუთამდე და ესე ღირსეულად თქვა ცხოვრობდა აი ამ პერიოდის, თავისი ცხოვრების პერიოდის განმავლობაში, და შემდეგ იწყება უკვე მესამე საშინელი სამჯავრო. თუ პირველი ორი ადამიანისთვის დასრულებულია დადებითად, ასე თქვათ, მოღვაწეობრივი კუთხით, და მან გადალახა ყოველი საცდური, რომელიც ადამიანს ეძლევა ამ ქვეყნიური პერიოდის დროს, ცხადია ასეთი ადამიანისთვის მესამე სამსჯავროც, რომელიც უკვე იქნება საყოველთაო განკითხვის ჟამი, დადგება ყველა ადამიანისათვის, ყველა ისტორიული ეპოქაში ცხოვრები ადამიანისათვის, სადაც მოწმენი იქნებიან ზეციურნი, ძალნი, წმინდანი და ყოველი მთელი სამყარო. იქ ხდება, მოხდება მეორედ მოსლის შემდეგ, ესე იგი საყოველთაო განჯა ცხოველთა და მკვდართა, ერთნი, რომლებიც მოიპოვებენ საუკუნო ცხოვრებას, ხოლო მეორენი მოიპოვებენ თავისი ცხოვრებიდან გამომდინარე საუკუნო სასჯელს. ესე იგი, ჩვენ მოკლედ რომ ჩამოვაყალიბოთ ეს პოზიცია, ესე გამოდის, რომ თუ ადამიანი თავისი ცხოვრებიდან გამომდინარე არ ცდილობდა ქრისტეში ცხოვრებას, მან დაინახა, რომ რეალურად ქრისტიანობა არსებობს, ქრისტე მოვიდა სოფლად, ქრისტე მოიტანა ეს ნათელი მადლი სულიწმიდისა, მაგრამ უარყოფს მას. დღეს ამას ცხადად ხედავ ჩვენ, როცა ხდება უარყოფა ქრისტეს სისხლისა და ხორცისა, რომ მისი მადლმოსილების მნიშვნელობა, რომ ის არის საკურნებელად სულისა და ხორცისა, დღეს ეს საკითხიც კი ეჭქვეშ დააყენა არამხოლოდ ნომინალურმა ქრისტიანებმა, რომლებიც ასე ხან გამოივლიან ეკლესიაში და ხანდახან დაანთებენ სათლებს, არამედ სასულიერო პირებიც კი აღმოჩნდნენ ამ კატეგორიაში, რომლებიც სწორედ ასე ფიქრობენ, რომ თურმე შეიძლება ზიარებით გადავიდეს რაიმე სნეულება და ვირუსი. აქედან გამომდინარე შედეგი აი ესეთი მდგომარეობისა, რომელიც მათ გადაწყვიტეს, აირჩიეს, ხომ? შემდეგ სიკვდილის წინ დამდგარი ადამიანი თუ საბოლოოდ მისი აი ესეთი ცხოვრების ესეთი თქვათ რეზიუმე არის უარყოფითი და მან მთელი თავისი ცხოვრება განლო აი ამ ურჯულოებაში, ცოდვაში და არანაირად არ შეეცა და აი ამ მანკიერი ცხოვრების წესის გამოსწორება, მაშინ შედეგი ამისი ყოველივესი იქნება საშინელი სამსჯავრო. არა იმიტომ იქნება საშინელი, რომ ღმერთს სურს ვინმესი დასჯა,
არამედ თავად ადამიანმა საკუთარი თავისუფალი ნებიდან გამომდინარე გააკეთა ეს არჩევანი, დადგა მარცხნივ იქ სადაც ბოროტი ძალებია და არა მარჯვნივ სადაც სიკეთე და ღვთის წყალობა. ასე რომ ჩვენი დღევანდელი ყოფა ამაზე კიდევ უფრო ერთხელ გვაფიქრებინებს, ჩვენ სწორედ ამ კუთხით იმიტომ გავამახვილეთ დღეს თქვენი ყურადღება, რომ განსაკუთრებულად მძიმე ჟამია, განსაცდელი სულ უფრო და უფრო იმატებს რეალური სახე ამ ყოველივესი ამასოფლისა, კარგად წარმოჩინდა, ხდება არაჩვეულებრივად ასე თქვა ლუსტრაცია იმისა, თუ რა არის ნამდვილად ქრისტესი და რა არის ბნელის, და ამის ილუსტრაციის შედეგად ჩვენ ხედავთ, რომ ადამიანები იყოფიან ორ ნაწილად, ერთი ქრისტეს ერთგულებით გამოირჩევიან, ხოლო მეორენი ქრისტეს მოღალატეობით. არჩევანი ჩვენზეა, ეს თავისუფალნება გვაქვს, მაგრამ სიკვდილამდე, ანუ მეორე სამჯავრომდე, როცა ადამიანს ჯერ კიდე შეუძლია სინანული გამოხატოს, ხოლო მის შემდეგ უკვე არის საყოველთაო განჯა. ღმერთმა დაგვიფაროს ყოველნი მართმოწმნე ქრისტიანები და ის შემართება მოგცეს, რომ პირველი, მეორე და მესამე სამჯავრო ყოფილიყო ჩვენთვის სასიკეთოდ და მარადიული ნეტარი ცხოვრების მომნიჭებელი. ღმერთმა გვაკურთხოს და გაგვაძლიეროს, ღმერთმა ძალა მოგცეს, ღმერთმა განკურნოს ყოველი მართმოწმნე ქრისტიანი და მთელი მსოფლიო და სამყაროს ღვთის წყალობა არ მოაკლოს. ჩვენ ეთერში ასევე ფიქრობთ, რომ დავიწყოთ ესეთი კიდევ ერთი ფორმატი, ასე ვთქვათ, დავამატოთ ჩვენ შეხვედრებისა, სადაც შეგიძლიათ კითხვები დაგვისვათ ჭეშმარიტი ორიენტირის გვერდზე და შეძლებს და გვარად ჩვენი შესაძლებლობის ფარგლებში ჩვენ უპასუხებთ აი ამ შეკითხვებს. მერთმა შვიდობა, მოგმადლოთ მომავალ შეხვედრამდე.